ბათუმში გიორგი გახარიას პარტიის ბანერი დააზიანეს. დღეს დილით ბენზეს დასახლებაში პარტია საქართველოსთვის წევრებს ბილბორდი ჩამოხეული დახვდათ. გახარიას პარტიას ბათუმში სულ ორი ბანერი ჰქონდა, ორიდან ერთი ახლა დაზიანებულია. პარტიის ლიდერები თავდასხმას ივანიშვილის განცხადებებს უკავშირებენ. აკაკი გვიანიძის თქმით, ოლიგარქი და ქართული ოცნება პირდაპირ დაემუქრა მათ და ამ მუქარის ასრულებაც დაიწყო. სულ ორი ბანერი გვაქვს ბათუმის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ოცნებას ათვისებული აქვს მაქსიმალური ტერიტორია და არავინ არ გვითმობდა და კერძო მესაკუთრისგან შევიძლეთ ამ ადგილის პოვნა. ამის შემდგომ მოკლედ დილით ჩვენ ადგილზე მივედით, უკვე როდესაც ბანერი გამქრალი იყო და ვნახეთ რომ ის იყო დაჭრილი და აშკარად ეტყობოდა ადამიანის ხელის კვალი, ის არც ქარისმოგლეჯილი იყო, არც აიმე ბუნებრივი სტიქიური მოვლენას არ ემსხვერპლა. ამიტომ ამაზე შევატყობინეთ შესაბამის სამსახურებსაც, გაიგო საზოგადოებაც ამის შესახებ. ეს არის ბიძინა ივანიშვილის მუქარის გაგრძელება, როდესაც მან თქვა, რომ გახარიას გუნდი მისთვის არის ნომერ პირველი მეტოქე და ყველას დაიჭერს აბსოლუტურად და უკვე დაიწყეს აქტიური ხელშესლა საარჩევნო კამპანიაში.